რა მაინტერესებს გენაცვალეთ, იცით? სერტიფიკატები რატომ არ გიკიდიათ კედელზე? არა, ცუდად არ გამიგოთ, მაგრამ ხო უნდა ვიცოდე რას მიკეთებთ, ან ვინ მიკეთებს. შენი მეგობარია რო რა გინდა გიკეთებ? თაკო, შენ ხარ? ანუ შენ ოჯახში მოვედი? ხო, ნამცხრები არ მომიტანე? ვაი. თათია, წმენდები გაქვს ჩასატარებელი, თათია. აი, მე აი ცოტა ვერ მოიცა ერთი წუთით რა. წამოწვა ერთი წუთით რა. მაგრამ სერტიფიკატი მაინც მაჩვენე რომ დავიწყოთ რა. წავედი დასასვენებლად და დალი მირეკავს რომ ვალი დააბრუნეო. რას ვლაპარაკობ? შენ არ გაიხარე მეთქი. იცი რაზე მწყდება თაკო გული? რომ ერთი კვირით მართალია ბესეს ხე შარშან და ერთი წელი გავიდა, მაგრამ რო არ ქონდეს, რო არ ქონდეს, დაუბრუნებ იმ ერთ კვირაში, მაგრამ რო ვიცი რომ გაქვს რას ამთხოვ შენ მათხოვა რომ გაუბრაზდი და აღარც მივცემს. ნომინირების ფულს დღეს ხომ იტოვებ? რისი? აი ხა რო გიკეთებ ნომინირებას, თათია. რა ჯდება? 60 ლარი. დღეს გინდა? გოგო რა არის იცი, განა არა მაქვს, მაგრამ კიტრის მჟავე მაქვს ჩასადები. ცოტა ატმის კომპოტიც მინდა გავაკეთო და დღეს არა და ორ დღეში რომ მოგცე, შეიძლება? შეიძლება, მაგრამ დალისავით არ გამიკეთებ. არ, რას ლაპარაკობ თაკო, რას იმას აქვს და მაგიტო, მაგრამ შენ რო არა გაქვს, მე შენ ეხლა დაგიგვიანებ. ისა ბოდიში რა, ყურძენი. მერე ხო და?